ोगेसалნებით მეგობრებო ोगेसалნებით ბატონო ბასილ დიდი მადლობა პირველ რიგში რომ დაგვთანხდით და გვაქვს შესაძლებლობა ვისაუბროთ იმ თემებზე რაც დღეს ნამდვილად საჭიროတော့ არის მე ვიტყოდი რომ მნიშვნელოვანი ვინაიდან იმდენად გაצוხებენ უკვე ჰეთლესი და ანუ ეს მაგალიერ არქები და ის ტვინის ტკივილია უკვე რა ანუ რეალურად я ро вихсенებ адреальный პერიოდი შეუძრებელი ხაზი არ გავაულო რა გამიიარეთ თქვენ. ნამდვილად აი, ჩემთვის ახლა უკვე ადრეც მეტყვობს და ვიტყვი, მართლა გმირობის медаლი თუ არსეო ესეთი ომონდარის აბჯორი, არამედ ნამდვილი გმირობის მედალი გეკუთვნით. ამ საპატრიარქოს რო უძლებდით ამდენი წლების განმავლობაში. დაიწყოთ ახლა გაშლით თემებს სანო. რა ცნisional ვანი არის, იმდენ თემებს დაგროვდა, მე მგონი აუ ეს ერთი გადაცემა კი არა თუნდაც ციკლი რო წლები მიუძღვნა ადამიანობა და დაანალიზო მართლა ერთი ასობით ისტორიკოსი ჭერდება და თეოლოგის ჩართულობა შეიძლება ჩვენ თვალს კიდე გამოჩნდეს ის მსაგfromRGBასაც საპატრიარქო იდეის ყოველ წაგિયეთ კიდე პირველ რიგში მოგესალმებით და მისალმებით სათქო დიახ მოგესალმებით მეც მაყურებელს ჩვენს მაყურებელს ნიახეს მე ფიქრს რა მნიშვნელოვანია ეს თქვენი აჭარტები მამა 안დრიას სხვა სხვა ადამიანებთან, იმიტომ რომ უნდა იყოს რომ აი, თქო, საზოგადოების, ჩვენი საზოგადოებაც ხედავს ამას, რომ თვითმის ყოველდღურად რელიგიის სფეროში ასეთქო ხდება სხვა სხვა მოვლენები და ჩვენ სამწუხაროდ არა გვაქვს მედია სიღწე, სადაც ამ მოვლენების ანალიზი მას მასშტებს შეიძლება იქნებოდა შესაძლებელი, იმიტომ რომ ტელევიზიაში რამოდენიმე სამიანი გამოჩენა თქვენი ჩემი თუ სხვა, ვთქვათ, ჩვენი თანამაზრებებისა და მეგობრების, ეს არ არის საკმარისი, მასში როცა საათობი ტოზიტიკ, ესეთი ბოროტი ჯამბაზი, როგორც არის მაგასაც მეუფე نيكოლოზ iPhone Pro და ხვები. და ასე ვთქვათ, როცა ის ესაუბრება, იგივე მეუფე نيكოლოზს ვამობ, ესეც თავიდანვე რაღაცნაირად, როგორც აი کوردულ სამყაროში არის ჟურნალისტებზე დომინირებს. აკრიستي აღსდგა ეუბნება ქრება ჩეშმარი და ერთე აღძღა თან უყოყი არ არის ნორმალური ეს კაც გამიგეთ ეს თავიდანვე მაパტიე და აჩმორებს ჟურნალისტ და მერეუბა შენ ამ შეკითხვას როგორ მიზო და ტყუილის ნიაღოარი მოდის მისგან მის ბაგეტაგან თელი საპატრიარქოსგან აი მეუფე სტეპანეძა გუშინ როს პრესკონფერენცია იმას ქნარა ქია გამართა და ჩვენ არ გვეძლება ესეთი სტუდიური საშუალება რომ ასოხი გავცეთ და მივაწოდოთ სხვა ინფორმაცია და რაღაცნაირად წინ აგურთეთ აი ამ ნიაღوارს, ტალახის ნიაღوارს, რაც მოედინება საუბედუროთ ჩვენი იერარქებისგან საზოგადოებისში. ამიტომ აი თუ მინდა გცხოვოთ ასე თქვა საჯაროდ, რომ მაქსიმალურად აი ეს 40 ცუთიანი, 1 საათიანი შარტვები ხო ხოლმე, მაყურებელი ჩვენ არა ყოს, მაგრამ ნემე ნემელა იქნება შეიძლება გამოჩნდეს ეს და ინტერესება აა და მეკლოზი და ამთავრებ ფციტატით გიორგი თარგამაძესა დროების სამყაროს ტელევიზია ფორმულას ეხლა რომ ესე იგი მე არუსმენო არუსმენო აა მეოფენიკლოზის ბოდვებსო პირდაპირ ესე ამბობს და იმათი გამკვირვებია ვინც ჯერ კიდევ უსმენს და სერიოზულად აფიქვამს მათო იმიტომ რომ მართლაც უკვე რაღაც ისნავი ფენომენი გახდა ეს მეოფენიკლოზი არადეკვატური დემაგოგიისა და ასე თქვა პირდაპირ გადავალ საქმეზე ერთი მეორეს მიყოლებით ამართლებენ სალადობას ჩვენი მეუფეები შეიძლება ითქვას რომ გარკვეული ინკუბატორია კიליה მეორეს სადაც ესე შტამპურად აწარმოებს ამ ადამიანებს იგი რომ მე დარწმუნებული ვარ რომ ის მათ არ მოულაპარაკიათ გალახათოარა ჟურნალისტი პირდაპირეთეში მეუფე ანტონი ბულოხია მაშინვე დაიწყეს გამართლება სხვა სხვა მეუფეებმა და უპირველეს ყოვლისა საპატრიარქოს მედია ვარშავა მომეუფეთ نيكოლოზმა და აი ეს მომენტი რაღაცა ფსევდო ძველბიჭური რო გამომიყონეთ სტობიდან და აბარაგებونا ეს გადადის რევლზეც აესარი მყარი უბედურება რომ ძველガス და ახალガス და მრეველი კალები თუ კაცები ამობრო აბარა გამოიყოთ ჩვენ მეუფე ანუ სხვათა შორის აქ თავი უნდა ითქვას პირველ რიგში თქვენ ახსენეთ ჟურნალისტები და ამაზე მივიღე მითხა ყალას ყურატებას მივაქციო და უბრალოდ გავამახვილებინო და მეც მივაქციო ყურატება როდესაც მეუფე نيكოლოზი იგივე მე მახსოვს სხვათა შორის გიორგი 안დრიაძეს ნობილი ხო თის მეწოლიყი ყავს საპატრიარქოს ხო ყავდა ხალ გამოიყოს გოგოლაჭევით ხან შეიყვა სადღაც მოკლედ იქითახეთ ადრე დაატარებდა. ყოველთვის ამბობდნენ რომ დრო არ ყופს. ანუ ეს ფრაზა შეიძლება მაგსენდება საპატრიარქოს წარმოადგენლების ხვიდან, რომლებიც საათობი შეხედათ სამთავრობო არხებსზე. ანუ იმედი ხო ჩვენთვის დახურული ეს სამთავრობო ვედია რამდენიათო პოზიტივი თუ რაღაცე ვიჭანდავა. ყველა დაკეტილია ჩვენთვის არ არსებობს და ეს нейტრალური, ასე ვთქვათ, ოპოზიციური არხები, რომლებიც კრიტიკულად არიან, კრიტიკული მედია განწყობილი, იქაც სწორად აღნიშნეთ, რომ სადღაც 10-15 წუთია მაქსიმუმი. მეტი რეალურად ჩვენ სიხცე არ ჩასაუბროთ და ახაც მეუფეები, როცა გამოდიან საპატრიარქოს წარმომადგენლები პირველ რიგში იყებენ. არის არ დაგავს თონი कोलोზისეს ფრაზები შერადო ეგრევე აგზნობინოსა დომინანტია და кардаგავიცდეს აქ ვისთან ხარ ეს კარი მართлахო კარი არა რეალურად აქ არის რომ აი კარგად გაუჭედა ჟურნალისტу ხეშად რომ თქვა რომ გაჩერდი შეიძლება მისწმინე მე როგორც სტეფანემ თქვა ბოლო პრესკონფერენციაზე ამას დამოვადე პრესნაც ისე კარგად შევაფასე სტეფანემ უთხრა ჟურნალისტებს რომ მომისმინეთო მეო თქვენ ვარიაროთო ეს როცა მოგინდებათო ჩემთან აკომენტარებზეო მე დაგიძახებთო კონკრეტულად აა ესე ჩამскრიებდებით და როცა მე გეტყვით თითო თითო კითხავს ესე დასვათო თორე თქვენ რო მივარდებით და შეცნობთ უშვებო მეო ანუ წيرვის წინო დაუშვათო რომ დამადგებითო არ არის ისტორიო სან გამოსliz როცა მე როგორც გეტყვით ისე იმუშავოთო ეს ანუ დაკვეთებს იძლევიან ნომრები რო დაუვიგეს მერე კიდე ამ ჯარმაიზები ნაბა ნომერი რომელია გააკნომერ ანუ რაღაც ნერი ჯორჯ ორველის რომანში ვიყავით, ხა თქვენ ხართ მართალი აბსოლუტურად, ეს ძალიან მნიშვნელოვანი, მე თვითონ ყოველდღე ვუყურებ. ამას როგორ ვისქმა რა ამ სიტყვას არ ჩმოរებინ ჟურნალისტს. აი, რუსული კრიმინალური მენტალიტეტი როარი კამერაში რო შედის და ქორდათ რო და მოიჯდეს გამიგა, და ყველა საჩმოროესა, მაგალითად ეუნო შე მართმაინდებელი ხარ ჟურნალისტი, დიახ, მაშინ მე ვარ შენი ბატონ პადრონი, იმიტომ რომ მე ვარ მეუფე. და ნიცხებს ტყუილს მე ვარ ვწის მეყველი. არ დაუმთავრებია სასულიერო აკადემია ხალხო მეოფენიკოლოს არ დაუმთავრებია სად დიპლომი არ აქვს ისე რაღაცა ვითომ ღვთისმეტყველების კანდიდატი კანდიდატ ბაგასტოვი ესეთი რუსული წოდება მიიღო მოსკოვის კგბე შნეგლუნივერსიტეტში მთა პიხონის სასავლელებში რომელიც პირველად ასე თქვა აითვისა მოსაღდრე შიო მუჯირმა და მე იქ ჩამოარიგებინავ ჩვენ მეოფეებისთვის სტეფანესთვის მეგონი ასევე და ამ თავისთვისაც რომ დინსტრაიკი თავს მაგის საკანდიდატო ناشროფს წესარი რაღაცნაირ პრიმიტიულ და დარწმუნებული ვერც ის ხისი დაწერილი არის ამ იმის შიოსი და ესეც ასე თქვა და აპლომით იტყუება გამიგეთ რაშია საქმე მე ამბობს ეს მეო ფე نيكოლოსი ამბობს რაღაც ანტისახელმწიფოებრივ რაღაცებს და ყველაფერი შერჩა ხო ხალხივით ან ივერი მელაშოზე რას ამბობს? ან ისაო აზერბაიჯანში და თურქეთიო ისეთებია ოკუპანტია, რომელიც როგორც რუსეთიო ათა სისულელებს ლაპარაკობს და რაღაცა ეს ხვლიკი მოვიდაო და პატრიარქისგან ერსვის შეჭამა ესიცით რა არისო და მე გადადის რაღაცა კითხაუბაში, რომ თუ კიდე 6 წელი წადი პატრიარქი იწოცხლებს და 50 წელი წელს მიაღწეს თავისი პატრიარქობის და მაშინ საქართველო ეკონომიურად და პოლიტიკურად ის არ აღორძინდება, მე გაძლევთ ამის პირობას და არავინ არ ეუბნება შეე ხარ უშტენ ცოთაც. რეებს ყველა პარაგები პირდაპირ ეთერში გამიგეთ. აი ეს ანაფორა წვერი და ეკითხებიან რა სადგაიზარდეთ, ვინ იყო თქვენი სკოლის მასწავლებელი, ამის ცხოვებას უძღნიან გადაცებებს. ამ ბოროტი ჯამბაზისოს რომელიც ამბობდა რომ აი პატარა ბავშვის ვინც აიძულა ფეთქლობა ის პოლიციელი უდანაშაულოა ის პატარა 12 წლის ბიჭი რომელიც мама მიიყვანა ფეთქლობამდე იმას წესი არ უნდა აეგოსა ჩვენ ეკლესიალართ ეკლესიამ ესარი ეკლესია ესენი არიან შეიძლება როგორც ამბობენ ვასაძემას და ამთავრა ტიხონის უნივერსიტეტი კი იმიტომ რომ მაგარი ხო განაცხადა ნათესავები ვართო რაღაცე ბებიებიო ჩვენი დები იყვნენო ამ მეუფე نيكოლოზმა ეხლა ამ ვასაძესაც უნდა თქვა რომ დავასაძე რო გამოვიდა ხართ ცეთ ესე დოდიოზურ ექსტრემიストულ ორგანიზაციას ქართული მარში ან იდეანს ვებს არა აქვს ესეთი მჭიდრო და მრავალწლიანი და ახლო კავშირები ეკლესიასთან საპატრიარქოსთან როგორც ვასაძე დავასაძეს ხარდა უჭერს საპატრიარქოა ბავშვების მეგობარია და დღემდე გრძელდება მეგობრობა ჩვენი მომავალი პატრიარქის მოსაღები შიოსი აფინანსებს საპატრიარქოს აშენებს ეკლესიებს მაგალითად და რეალის ეკლესია რო ისარაკვია მონასტერი და მის манифестаციებზ გასულწლებში იყო ათეულობით მრგდელი მათ შორის მეოფე სტეფანე ა ერთერთ манифестаციაზე ეცნობილი მაგის ულებულ ციტატებს რომელიც აواردჭო მაგრამ ეცნობილიც არ მოთვა ჯოხი აიღო თავისი კვერწი და თქვა რომ თუ ვინმე ჩვენს კავშირებას დააპირებს ჩვენ თვითონვე ამას არ და არ დავშევ საშინელება, საშინელება. ხო და ეს თელი ეს იგი მართმენეობის თა კავშირის მოდელები, სხვა მოდელები იქ არიან და აბა გავຫຼახო და შეუკრათ ხელები, კომბლები დარბიან და ეკლესია პირდაპირ ეს უჩეს ასათი ცნობილი ფრაზა, რომ რუსეთმა გაერთიანა საქართველოს. ხო, ეს ნუ მაგრამ რუსია საქმე იცით, რომ მან აი გუშინ დელი განცხადებით ვასაძე ხო პირდაპირ მოხაზა თავისი მომხრეები, ამომხრეები, ანუ მართმენეობის ეკლესიის მრევლი ყველა ეს ექსტრემისტული ორგანიზაცია, რაც ზემო ჩამოთვალე მარში და ბარში, ცდილობს, რომ ეს ბრევლი გამოიყენოს, მართთმედელური პატრიოტიზმი, მაგრამ ყველაზე დიდად, ანუ სამდელობის ფარდაჭერა ეკნება და acts Vasazis. არაფერი მასაშიში, აი ყველაზე საშიში, სანამ მიმართავთ, აკროუნდა გავშალოთ ეს თემა. Vasazis მიმართვა იყო საპატრიარქოსთან დაკავთან, უარყო საპატრიარქო, ვინაიდან ისაუბრობდა პატრიარქის ნათლულების სახლ, ჯერ ხო ეს ნათლულები და პოლიტიკური ძალაა, რა თქმა უნდა. რაც კი საპატრიარქო პოლიტიკისთვის გამოიყენა, ნუ უნებურად თნệpსით ხალხმა იცის რა არის ეს ეგრეა. პირველი გვარების დალოცვა. ჩემ გვარს მოუწოდებოდა პატრიარქმა, რომელიც დალოცაო რა გვარებს, ანუ რეალურად ხო? ეს გამორჩა ბერს, აი ის გვარიც, ყველა გვარი მოვიდეს, ესე არ ამბობთ, მაგრამ ქვეტექსტი ხოლე გამი, რომ პატრიარქი გვარს ლოცავდა. მეორე, აკოცხობთო 45000 დასული ყავსო პატრიარქს და ეს გაბრაზებული ოჯახებია. მაგათ გონიათ, რომ ხალხი პატრიარქის, ანუ პიროვნული სიყვარული ზედამთავარი და વારસაძეს დაუჭერენ, ხარს? პირდაპირ და ეს არის რაღაც პარტ აქტივი თვითcos. რეალურად საპატრიარქო ვერა ცნობიერებს რა პრობლემის წინაშე დგას, რომ ეს ნატურლებ შორისაც მათ აქვთ უაბრავ ადამიეს კითხვის ნიშნები, იგივე პატრიარქის მიმართ, რომლებიც გაიცადდნენ, მათ ოჯახი ხო ესე დაბloadაცებულები არარია, ხო, ჩვენც ასე პატრიარქს იყო ძრო გლამის ბაღwertებით, ხო, მაგრამ გაშთ რა საკითხები, მისი პოლიტიკის ძნაუნდე, მისი პიროვნების ჩადენილი საქმები რაც არის პოლიტიკური ამ აზრზენობაvarphi რა უნდა დაარქვა? ამ ყოლაფრის წინააღმდეგ გადაგებულიც gauchta tqitkhovs. და ვასაძის ეს მოწოდება პატრიარქის პირადი იცხალისებული გონია, თა პატრიარქოსთვის ეს არის ერთი პოლიტიკა მთელი წლების განმავლობაში რაც გაათამაშებს და ახლა მოიიღეს ხმა და მოქმედეს. პირველი მე თქვენგან განსხვავებით პესიმისტი ვარ უკرو. მე ვფიქრობ, რომ სწორედაც წურკალს تამაშობს, ანუ ეს პატრიარქის პიროვნული გაკერება არის გაკერება ჩაანაცვლოთ კრისტიანობა ჩაანაცვლოთ მერთან უპირატობა და მე ვფიქრობ ხალხში ეს კი ოდნავ შემცირდა მაგასაც ვაგერებ მაგრამ ხალხში ძალიან გავრცელებულია ჯერ კიდევ ამიტომაც ეს ძალიან საშშიში რამე არის ამით манипулиრება და ამით ესეთი გებელსური მე ვიტყოდი ესეთი მარიონეტივით ამით ამით манипулиრება მეორე არის რა თქმა უნდა რომ ბასაძესნაირი ირონები ასეთი მჭიდრო კავშირით საპატრიარქოსთან მეუფეებთან და ასე შემდეგ არის ისი ასე ვთქვათ ამ პოლიტიკურად გამოსვლაც რა თქმა უნდა იყო წინასარ პულოვარულად შეთანხმებული საპატრიარქოსთან იგივე მოსახლეშიოსთან და ასე შემდეგ ამაში მე დაცუნებული და უკვე ნახა მოღაც ხადებას ესე გააკეთებდა თქვენი აზრით ესე დონესთან პირდაპირ საპატრიარქოს ვერდიქტია თქვენი აზრით რასაც იზამთ ვალერი საპატრიარქოს არunda მაშინვე გამოხتبهდა ჭაღმაჯი და ეტყოდა რომ ჩვენ ვერ მიჭნებ მაშინვე რომ და მივიღოთ საპატრიარქოს კურთხევა აქვს მასაცებს და რასაც ამბობდით ათეულები მძლები ყოველთვის მის აქციებ ზე იდგა და პერფორმანსებზე რეალურად ახლა ზუსტად საპატრიარქოს ტექსტი შეთანხმებული ტექსტით გამოვიდა მასში 100 წელზე ხო? გადი აი ჩვენ აკმინო და მიმემართა ჟურნალისტებისთვის რომ აი ტექსტ მეჭი რომ იქნება მაგის манифестаციები ჟურნალისტებმა უნდა აი სახელობითად გადაუღონ რომელი მძლები არიან იქ там मेरे мостхор, может пасухи, ро ай раз значим, мати, ик копна. Ну, ერთ წეც დავასახელებ, ვინც ნამდვილად იქნება, ეს არის დეკანოზის დიოდიოზურ დეკანოზი დავით როხაძე, მაგრამ იქნება შეიძლება მეუფე სტეფანეც ხო, როგორ იყოს, როგორც წინათ იყო და ასე შემდეგ. А вwidehatшоріц, ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტი, ай, როდესაც საუბრობ заладобазе, პირველი ეს хашурші, гареჭші, მოხტარი თემები და გავშალოთ ეს ცაუცილებლადს ალგაჯი წინ უძღოდა, რომ საცივერი მელაშული ზე აქეთ ვოლსკი თქვა, არ და გამოდიოდეს ქუჩაში, არა აქვს უთება საერთოდ თვითონ ქუჩაში გამოვიდეს და საპატრიარქობას გავიცხარი დაუჭი, ანუ საპატრიარქულკე იქცა არა ადამიანების фарულად, როდესაც თვითონ მელაშული აცხადებს, რომ მე ბრევლი ვარო ადამიანები ამბობთ პირადად ჟარისი ციტიცით თქვა ეს კლუბობიც კი გახდა ჟურნალისტები თუ ეს ადამიანები ვერ ხვდებიან რომ საპატრიარქოს დაკვეთაა ეს ზალადობაც რასაც ახორციელებს ხელისუფლება და რასაც ახორციელებს საპატრიარქო ურთიერთთანამშრომლობით ხდება ხო ყველაფერი 볼სკი გამოვიდა პროვოკაციაო ჯაღმაიძე გამოვიდა პროვოკაციაო და მელაშვილს იმედი აქვს, რომ პატრიარქი და საპატრიარქო არ არის არაფერ შუაში. ანუ სპიკერი გამოდის ჯავაიძე, ლანძვა ყოველ სიტყვე ბელაშვილს, ხო? ანუ ზალადობა მეტი რაღა უნდა იყოს მე ქრისტიანმა სხვა გვარად როგორ უნდა იქადაგოს, ხო? ეს არის ძალიან საშიში რამე, რაც გააკეთა, რაც გააკეთეს ივერი მელაშვილზე, ანუ გამოაცხადა ის ესე იგი, როგორც ხელის ორი ფორმა ურჩხულმა, რომელიც აზის ქართველ ხალს, ეს არის თავრობა და ეკლესია ორივე მხვა, რომ კონკრეტული ადამიანი ივერი მელაშოს არ შეიძლება რომ საზოგადების თავშეფასების ადგილზე გამოვიდეს, ამით მწوانه აუნთეს მის ჩაქხოლოს ჩვენ ამას უқуრებთ, რომ ორი ინსტიტუცია, ყველაზე გავლენიანი ინსტიტუცია ხელისუფლება და პოლი და ყველაფერი მაგათი და აუნთო მწوانه ადამიანის ჩაქხოლოს ეს საზოგადებამ არ უნდა ადოშოს. ეხლა ჩვენ ხედავთ საერთოდ წარმოუდგენელ რაღაცას, ერთი ერთი უნიკალური სიტუაციაში, ვთუ ინტერნეტიდან და ტელევიზიის ესე განვითარების შედეგად პირდაპირ ეთერში ხედავთ სასულიერო პირების პლატაობას, ველბიჯობას. გავიხსენოთ იგივე, რაც თქვენ თქვით, დავით გარეჭი ეს თრალიფერები მათ შორის არ შეგავიმურებდნენ რატო არ მომდნენ ტელევიზები გნებავ ოპოზიციონერები რატო არ ასახელებენ ამ ადამიანს გაუგებარია ჩემთვის როცა თვითონ აღიარა შაბნელ ტელევიზია ალტიმფოზე რომ მე ვარო იღუმენი ივანე მსხილაძე და მე გავარტყი და ვცემე ოპერატორიო და მე ვარო აი ეს ertso შავი პირბადე უკეთია მეორე ცისფერი და ის ვარ მე ეს ყო იყო თქვა სხვა ნიჭამი ეს მავთ თამონასტრის წინამძვარი ეხლა არ ვიცი შეიძლება ავიდა екストრამათი ყო და სალოტაო ჩასული და როგორი ლაპარაკ მე წადი ტოლი ნახე කොච්ჩი გააворе გოგონას რო ეუნება ინუცაკეკელია ჟურტალის ეს შოპირბადიანი ბერი მამაო და ეუნება რომ შეცუნკალო დეტაკაცო ეს პრასსიტუტკები აი გავიმორებ ყველაფერს მე ურტყავენ ამას ხო ოპერატორს ურტყავენ და პირდაპირეთეში ხალხი უყურებს მრევლი უყურებს რომ ნუ ურტყავო ჟურნალისტი ვარ და ეხლა მოგეთгнеბათ დედის პროტესტი ეუნება ბერი ამას გამიგი და შედგა წიხლებით მაინც მოდი ბიჭო აქ დაგილეწავ და თან ისე გესაცო და ვიხოდი რომ ანაფორით რო ძველ ბიჭობენ იგივე მინდა გავიმეორო და დაახს და სახელო დეკანოზი ნიკოლოზ კუპრეიშვილი ასე პირდაპირეთში მარტვილში რო იქ ემარშებოდა რა ქვი ბლატაო და ჟურნალისტებად და აბოხებდა ხმას ესენი არიან საცოდავი ხალხი ჩმორი ხალხი არიან რომელთა ძიშოვეს ფორმა სულ ერთია პოლიციის ფორმა იქნებოდა ეს თუ მგვლის ფორმა და ეხლა ათამაშებენ ხრებს და იმ ახლა თქვენ ასევე შეეხეთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცას, როგორ ერთნაირად დაჭიქჭიგდნენ ფილოსოფია და თავრობა. ამ შემთხვევაში ერთნაირ მესეჯებს უშვებდნენ. ჯერ მოილაპარაკე კულვარულად, რა ვთქოთ, ხო? და დაიწყეს რაღაცა შეთქმულებითი თეორიები, რომ თურმე ივერი მელ ივერი მელაშვილი, იმიტომ ჩავიდა იქ, რომ ალიევის და ღარიბაშვილის შეხვედრა ჩაეშალა ბაქოში. ის რო დაეზიანებინა. ერთხო ფილოსოფიამ ეს გაიმეორა, სამარცხწინა ადამიანმა ჯაღმაიძემ და ჩვენ ვხედავთ ამას რომ რელს რა რეაქცია. ამიტომ არ მე პესიმიסטי. ეს კრიტიკული massa ადამიანებისა მრელსში არ არ გაიზარდა. მრევლს ამბობს რომ ხო მაგრამ მოდი ეს თქვათ რომ ერთის მხრივ გაიზარდა კრიტიკული massa mass media-ში და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორია რატო? აა რაც მათ დიფტ საფრთხეს ესე ვთქვათ ევლინება საპატრიარქოს და იგივე თავრობას ხო ჯერ პირველად თავრობამ გამოიწხადა ბოიკოტი გვახსოს ა ოპოზიციურ არხებს რომლებიც კრიტიკულ კითხვებს სვამდნენ და აღარც მედია ეთერებში მე შემდეგი ჯერი დადგა ვიზზე საპატრიარქოზე კრიტიკულ მედიას უცხადებენ პროტესტს ხო კითხვები არ უნდა დასვათ ანუ თქვენ გახსოთ პირველად თქვენ რის გამო შეგექმნეს პრობლემები იმიტომ რომ კითხვებს სვამთ მეტი რა ეხა თქვენ ხوارის როდით და იარაღი თქვენ არ გეჭირათ ხაულში, ხო? თქვენ აკეთებდით თქვენს საქმეს, როც ქრისტიანული valdebuleba იყო კითხვის დასმა. და მანქანა როგორც წარმოვიდა, ზოლტერი, ეს დაკვეთასასრული ვიღაც, როგორც ეს ერთი ლექსიკაა, ხო ყოველთვის. ახლა ამბოხებული უტლების შეიძლება ცოტა თაქტიკა რომლების განხეთქლებას, რომელთა განხეთქლებას შევა კონსტანტინोपოლის პატრიარქის დავალებით ახალი როლი შეითვისა კონსტანტინოპოლის პატრიარქმა ამ შემთხვევაში, ჩვენ ესე ვთქვათ მოძfromRGB როგორ დაავალდრიოთ იგვერიის ტექსცია. ეს ხო საშინალება, მაგრამ ახაც არ შეჭერდნენ. უკვე მედიის შემდეგ ადამიანებს ეუბნებიან, ყველანი თქვენიქმნებით მტრები რომლებიც ამ ადამიანებს და ელაპარაკებით ხო აი როგორი ჯაჭვია თან ყველაზე დიდი ბოროტება ან ყველაფერში ისა რო ჟურნალისტებში წკი ამ წრეში მათ ყავთ ახლობლები ბიძაშულები ნათესავები დეიდაშულები და მათიმე შოუგვითაც ახორცელებელ შემთხვევაში წექს ამ ახლო ურთიერთობებში საპატრიარქოს ხო ყველგან აქვს ეს მარწუხებიანისაცეები ეს ნათესაურ ბიძაშულურ კავშირები ეს ხელხელშული და რას every journalist <speaking> im revlia da <indf> sulsuli eri so da amaso masho ob'yekturove <speaking> ikargva da rogoria ai etiskhvriwas ambobere ro tken gamogkhauts es adamiani bik'vtrebi da tken khart mxare anu shishis danergits mtselobats rogoria ro kritikulisi sit'qua ro ar zhgerdebodes tken tumad gamoiqvant esegi tken khart mteri da tken razemugalaparakot ro patriarkhistrebi gamogkhauts anu sanaut es kho dalagebuli skema ყველაფერი. და მე აქვე თვითონ გავხსენო, ჩვენ ამ ნაწილს შეაფასეთ მეores დავამატო აქვე კითხვის არჩით. დღეს მეუფე ივანე გამრეკელი გამოვიდა და მეუფე ანტონს რო ამართლებდა, თქვა ესეთი საოცარი საოცხო. გაავარტლა როგორი ფაქტით. ჯერ ეს ისულელი ეს ისტორია რაერძის მოგვიცმენია, რომ აი მოსამართლეს ვკვლელი რო ეკითხება მოსამართლეს તો ბატონო მოსამართლე და სრული რეგალიები თხელდებიც მოსამართლეც და ოთხჯერ რომ უმეორებს ერთე იგივე კითხვას ის გაბრაზდება. და ყlelობა რომ გაამართლოს აფექტური მდგომარეობაში ბჭალებში, ანუ ებნება ხო ადვოკატი ამ შემთხვევაში. ხო ხედავთო თქვენ, 4-ჯერ მიმართ სამჯერ და ოთხჯერ მიმართვაზე გაღიზდიანვით და სロდესაც ასე ექცეოდაო და მოკლაო, აბა რა უნდა ექნაო? დაახლოებით ეს გამოუვიდა და მე უფე უანეს მოსეთ ანტონ ბულუხიას ამართლებდა. ეს მის სანამდები დისქემა, როგორში, აბა ერთი მე წამცтенო და ესეთ გაბრაზებულზე რავე სიტყვა ხელზე არ მაბობ. ალბათ თელिसाパტეერკუ ჩავკколаოდა. ეს ეს ვეც ნახე მაგ იმით მოცვამბდი რომ ერთი მეორეს მიყოლებით ამართლებენ მე უფე ანტონ ბულუხიოს რომელსაც პიეტა პიეტეში გაარხა ჟურნალისტ და ასე თქო ჯერ ეს نيكოლოსი გამოვიდა ეხლა მეც ნახე მე მეოფი ივანე გამრეკელის ეგ ხადაგება ეგ საუბარი ჯერ ესეთ ეგ ნიშნეს მაგალითიც მოიყვან адвокати პლევაკोसी ეს ნიშნავს რომ სუბიექტა პერიოდის შემდეგ მაგას ციგნი არ გაუკეთხია საერთოდ რაღაც სისულელებს ლაპარაკობს მაგრამ როგორი სისულელია ეს საშიში სისულელი ესე როგორც ლევან ვასაძე როგორც ასეთი არის სისულელი მაგრამ საშიში მეოფი ივანე რას ამობს რომ ფაქტობრივად აი პირდაპირ ვითხვი მე და ამას დაუწეროდება მოუწოდებს მკლელობისაკე ანუ მოوقავს ამბავი, სადაც ვიღაცა ადამიანმა მოკლა მეორე ადამიანი და მე ეს გაამართლეს, იმიტომ რომ ის მეორე ადამიანი თუმცა იმ მეორე ადამიანს ყოველდღე გამოوقავდა წობიდან. და ამას სამობენ მე საფათალიქო, რომ გამოიყვანეს წობიდან ეს galeşeli perebi, გამოიყვანეს წობიდან ეს galeşeli, ასე მეო ფე ანტონი ბულოხია და ეხლა შევხედოთ ჩვენ აი მრევლის თვალით, ხო? აი მრევლის თვაივით მრევლის ვიღაცა ადამიანი. იმის იმისთვის, ვინმეს როეთქვა, რომ აი ამ ადამიანმა გალახა მეორე ადამიანი, იმიტომ რომ გამოიყვანა წობიდან, ის ყოველ შემთხვევაში თქვა, რომ რას laparako, არ შეიძლება ადამიანის გალახვა. მაგრამ როცა ამას მამა وان მეუფე აკეთებს, ეს მრევლის ადამიანი ამბობს, რომ ეგ იმიტომ რომ ადამიანია გამოიყვანა წობიდან და 15 წუთის წინ ნაზიარებმა, წაძრიდან გამოსულმა მეუფემ 15 წუთის წინ ქრისტეს სიცხლე და ხორცი აღეზიარებიან გამწარებულები ხო? ნაზიარებმა მეუფე დაარტყა ხელი ადამიანს, ხო? ანუ ხო მიიღო ეს მადლი ხო მახსუნ მადლში ბანაობენ ეგენი და ჩვენ განძართული ვართ თვითონ აი ხო არის ან კიდე 6000 ბერის მოწამეარიო სულიერად gahharebulebi იყვნენო ის ბერებიო ცოტა დათბენო და გამოიდნენ და შეადგენ ციხლი და დედა აგინეს სულ დედა აგინეს ხო პირდაპირ ხო გესმის ბრევლის ეს წევრი ამბობს რომ არა ეგ იმიტომ რომ იმან გააღიზიანა ანუ რას რასთან გვაქვს საქმე რასთან გვაქვს საქმე იმასთან გვაქვს რომ ეს მამოვები არიან თანამდებობით წმინდა ხალხი. ილია მეორე რო იყო სერისკაცი ვინ მოუსმინდა საერთოდ მაგის ბჟუტორს ხო? მაგრამ თანამდებობა აქვს. აი ჩვენთან პრემიერ-მინისტრის ან პრეზიდენტის მიმართაც ხო რელიგიवानარევი თაყვანისცემა როგორც სტალინის მიმართ. ეს სეკულარიზმი აქ ვერ შემოვიდა, რომ ეს მერი რო არის, თაყვანი არ უნდას იმას. დიდარი რო არის, თაყვანი არ უნდას. ეს არის თანამდებობით ადამიანმა იშოვე ეს თანამდებობა, ვინ იყო, რა იყო, ეხლა راسლაფარეკოს ნიშნულობა არ აქვს, მაგრამ რა ხან უკიდია პანაგეან ჯვარიამ, ისე უნდა აცეთ აყვანი და საერთოდ რო თავზე, ასე ვთქვათ, მოისაკნოს, чем თავზე მოისაკნოს, ეს პრობლემა არ არის. და ან თეიმურას გაუკეთეს. აი ეს უნდა მეთქოს, რო ჩემ გულში ეჭიქით, მაგას უნდა შევეხოთ. ეს ეს აი როგორ პირდაპირ ეთერში განზარცოს ადამიანის და მაგათივე მგდელი ყოველგვარი ღირსებისაგან მე მხედლობაში მაქვს ისი ჩურჩული ასევე სიუჟეტი ანუ თვითონ სიუჟეტის გარეთ ლაპარაკობთ და პირდაპირ მგდელი ამბობს რომ რაკარგად გავაფორმე რაკარგად მოვიწყვე არა ეუნება ხო თქვენ ნახეთ ეს ახო ტრაგედია არის მრევს ამაზეც რეაქცია რაკ და საპატრიარქო განაცხადა რომ ღირსეულად მოიქცა мама თეიმურაზი რომელსაც გადაועრის ციხლებით შედგენ მეუფე პირადათაც იცყვებიან რა მარტო სკოლმა და ასევე გამიმეორე ბერ დიაკონი ილია ხაშურის და სურამის აი ვინმე თუ იცის დაგვიწეროს რა გვარია მე მაგის ფოტოც მაქვს მე ბერ დიაკონი ილია ხაშურის და სურამის საფარკის მაგანაც იმასქნა იძალა და ეს საცოდავი მამა თეიმურაზი მეიტო რა შეიძლება არჩინოს თავისი ბუდლობა ხო ერთი ნიკო ყოველანი თავის სტატუსზე პარაზიტირებ ხო ქრისტეზე პარაზიტირებენ და თავის აი სტატუსის garaში ვინარიან ეგენე ხო მოგდებიან შიმშილი და არანარი პატივისცემა და თაყვანისცემამ მრევლსა არ ექნებათ. მაგრამ კიდე საშიში, აი თავრის gara და კიდე საშიში და ფაქტორია აქვე რომ დავაზუსტოთ რომ მრელს მრევლი მიაჩვიეს. უფრა ეს უნდა გამოუკეთოთ რომ ჩვენ რასაც გავაკეთებთ ეს თქვენა ყველაფერი ლოცვა ყურთხებით უნდა მიიღოთ. ჩვენი დანაშაული ვიმრუშებთ თუ მოუკლავთ თუ წემთ თუ რაღაც ამ ჩვენ ვერთან გავარკვევთ. მაგრამ აი თქვენ რო დააშავოთ იმას ჩვენ გავარკვევთ თქვენთან. რატომაც ეს ჩამოყალიბდა რომ ხალხს არა გვერთან ურთიერთობის საშუალება აქვს, მერთან რო გაარკვევეს და აი ეპისკოპოსები და მღვდლები ქმერთან გაარკვევენ, ამათ ვინეკითხებათ. ანუ ჩამოყალიბდა რაღაც კორპორაცია said that manager-ები ყავს, არ არსებობს აქ რჯულის კანონზე და რა სიყვარულზე და რა ურთიერთパティვისებაზე საუბარი. არც არავინ ითხოვს, მოდი ესე ვთქვა, რჯულის კანონის, ვინმეზე ვინმეზე რომ თავზე დავახიოთ ეს, ხო? აქ ელემენტარულია რომ ადამიანობა გქონდეთ. რაც არ არის, აი დავაკვირდეთ მათ ნებისმიერ გამოსვლასაც. ყველა გამოსვლა საპატრიარქო გაამართლა. კი არ თქვა, რომ შეცდომაა, ალბათ შეინანებენ. albat provokatsia mou utques albat ai esknes isro fakti meufe antalma cema vim dagmo sapatriarkho ofitsialuri ganatskhadeba gaatqta mama anania ro cemes igive maatma moukhraeba kho martolsi tqonditsi eparkhashi sapatriarkho tkva rame ara i maatma mouutqueso provokatsia da imito cemeso ai rogorii saotsari შედარებებს შეიძლება მოიყვანო იგივე სასულიერ პირები ვინც ვამბობთ ხო პრეტენზია გვაქვს მამა მირიანი ეკლესისტერი ანუ მეო ფეტრეზე ხო საუბარი აღარა ვინც მამა ტინოგენი ფლაცვლებს ჭამს ალბათ საპატრიარქოში რა ვიცი მაცას ყველა ხორჭამს მაცას და ესენი არიან ანგელოზები და ხალხო ესე მოუწოდებენ ხალხო გვიშველეთ აი ვასაცეს დაუჭიერეთ ხარი ის უშველის ეს აი რა ისე მრევლის კაცმოსახლეი და ნახე ემა რო გაარტყა ხელი ან მამა ივანე მსხილაძემ რო დედა აგინა და გადაوعარა იმ მეორე ბერმა ამან გაარტყა ხელი ხო მეუფე ანანისა ანტონმა ეხლა ხო დადგებიან წირვა ძდისი ისინი დადგებიან წირვაზე უპრობლემა გამიგეთ რა შეიძლება ე აჰ კიდე راست თქვენ თქვით აიხლა გუშინ გამოვიდა საპატრიოხს ტელევიზიაში ეს მეუფე სტეფანე და მამა ანანია კალანდია რომელიც პირდაპირ ეເທში შვილთან ერთად გალახეს დაquela მამას უყურა მაგის მამრევლვაც ხო და დადანაშაულა იმაში რომ მაგანო იჩხუბა ეგარიო ხულიგანიო მაშინაცა თვითონ ჩაიყვანა თავისი ვიღაცა ხულიგანი მრევლის წევრები და გალახინა ხალხი ანუ კანონის გარეშე გავიდა თუ რამე ვით მომკრებოდა ხო შეიძლება პოლიციისთვის ეთქვა რომ აბა პოლიცია დააყენოს კორდონები ახაც და მე უნდა გავიარო არა უნივერსიტეტის ფერისუფლებას მოელაპარაკო რომ მე ჩემი ძალა უნდა ვაჩვენო. პოლიცია არ მჭirdება, აი, ჩემ ბოქსიორებს ჯاویყვან, ჩემ იმას ჯاویყვან, რა ქვია? დაგკუნთონ რევლის ბიჭებს და ნახეთ ჩვენ ეგენი, ნახეთ ჩვენ ეგენიკ პოლიციაში რო იყო ვითომ ვითომ გამოკითხვაზე და რაღაცებს ეთქვებოდნენ, rato kharak mosuli <muchos> salotsava. ეს მაგარი ისია, ლოცვა მეა, ლოცვა. ეს რადღეში ვარ ჩვენ საერთოდ და როგორ ესე იგი ახალგაზრდა თაობას აი მე მინდა მიმართ სემინარი სტუდენტებს, რის თვისახარქ ხოთ თქვენ ესე არ შეიძლება. ეს ეხლა თქვენ შეეხეთ ნეობრივ გარყვნილებას. მე ვიტყვი პირდაპირ, სექსუალურ ასპექტში ესეთი გარყვნილი ეკლესია, ესეთი გარყვნილი სამდებლობა არც ერთი არ არის. არც ამას შემიუძლებთ კიდე. არც ერთი არ არის, დაჟე რუსეთის ეკლესიაც კი არ არის, მასშტაბურად როგორც არის ჩვენი. დაგუგლეთ ნიკოლაიზმი. ნიკოლაიზმის წერეთში არიან, რაღაც თავის ეზოთერულ რაღაცებს იგონებენ, რომ თუ ესე იგი მამაოს ისა, რა ქვია, მამაოს დაsexy მადლია და თუ ისა და ეს ეს რა ხდება საერთოდ? ეს ეგეთო რომ გამოშიგნულიაt ყოველგვარი თეოლოგიისაგან. გააგდეს ყველანი და ყველა ნებძოლი ტიპი არ არის როგორც მაგალითად ან მიტროპოლიტი პეტრე ან თქვენ ან მამა ათინოგენი გამიგეთ. ყველა არ არის ხე ის თეოლოგია ისწავლა გააგდეს ერთად რა არ დაემორჩილა რაღაცაში და წავიდა და რაღაცა სვანური ხო რაღაც აბსურდებს აღმობენ სარიას კანონები სარიას კანონები გეკონება მე მოვიგონე რამე კანონი გაძმინდეს სივრცე ხო გამიგეთ რაშია საქმე და აი ესეთი ის არის სიტუაცია არის ხო და ეს ძალადობა რომელსაც ამართლებენ და რომელსაც გამოიწვია ასევე საადგომო ეპისტოლე პატრიარქმა სადაც პირდაპირ დაესხა თავს კრიტიკულ მედიას ხო ეს ზალადობა რომელიც ახალისებულია ფილოსფების მიერ გამიგეთა მთელი ეს სამთავრობო მენდია ამარტვებს ამას რომ აბა გამოიყვანეთ და ეს მკრეხებლواد იგივე მრევლის თვალთვითი და სპეციალურად გლანბო გამოდის მეოფე ესე იგი نيكოლოს ამბობს რომ თუ თერთმეჯერ მოიწმინე მე ხუთამდე ვერ მოიწმინდება საერთებას და არტხა აბა ხო გავსოთ რა ციტატა რამდენიჯერ მოიწმინე და ზგეუნება ხო ის კაცი რომელიც მაგათ მაგ არიციან მე ერთ მეოფეს ერთ გავახსენებ აკერო ერთმა მეოფემიცავს შენ წინა რისი იმედი გაქოშენა და მე გავეხუმრე და იოსების ნიჩის მე თქვი უთხარი და ესე წინიშდა მანქანაში და მოტრიალდა და ვინ არის ახლა გამიგეთ რა შეესახა ამაშია საქმე რომ ეს აი მე მეგური სატანა ალაპარაკებს ეს მაგრამ აი სპირიდონი იაკობი ხო ძალადობის ბუკეტია მოდი პირდაპირ ახლა გადავიდეთ ხუბებზეს აქ მხოლოდ 1 და 2 აი ხშირად ოდესაც ამბობენ რომ პატრიარქთან შექმნა ეკლესია რაღაც სასწაულებრივი რა შექმნა ესა მოძალადეთა და ჯგუბება თითქმის ანუ ეპისკოპოსებს დააკუნდეთ დიდი ბიარია ნაკურთხები ეს აღირებულობა მისი ნაკურთხები ნაკურთხი და გამორჩეული ეპისკოპოსები სპირი დონიშენას, იაკობისენას, სტეფანესენას, نيكოლოზისას დავაკვირდით, ეს არის ვინც გამოყავს აფატრიარქოს სახეთ, რას გვან და მოლაპარაკეს დონეზებსა უბრო. რას გავს მათ მეტყოლება? ესა ქრისტიანული სიყვარული, იაკობი, ზალადობის მთელი ბუკეტია. ანუ ადამიანი, რომელიც რომელიც პირდაპირ ამბობს, რომ Hamas გიზამთ, მე უარასვი ზამდიო. და სტეფანე კიდე ის ოგონილი არის თქო მე რო ჩავსულიყავი იქ საშინლებას დავატყრიალებდი. აბა გაებედათ უამისი გადააჭრიდი იქ ყველას თავს. საერთოდ შემთხვეზე ძალიან დამთქმნელია რო პев ადამიანს მერე ის წევზე არის ლაპარაკი მოწონს უკე წლებია 2 და 3 წელი ხوარ არის რომ მე ოფი იაკობ ბიაკობაშვილი ესე პლატაობს ამბიონი და ხო აი გამოვიდა ამბიონზე ბოდვის საძაში გვერდზე თვითონ ამბიონი ხო ამბიონია გვერდზე ძმინდა ინოსაფლავი და ეს ეძახეს რომ აი გავლახე ჩვენ ગાძი და კიდე გავლახავ და справедлиვი ხელი მოხტა ეს ხო ტელევიზია ეს ერთი ის მოვიყვნენ მარцоალს და მინდა ვიმართო იმ რევლის წევრებს მისაც მოგწოთ ამის პლატაობა თქვენ საერთოდ დაახერა კრისტიანობაში გამიგა ეს თავს უნდა მიხედოთ უნდა მიხედოთ თავს უნდა წაიკითხოთ ახარება გულში ჩაიხედოთ რომ ესეთი რაღაცა როგორ ესეთი დიამეტრალურად საწენამდე გამოი როგორ მეოფე ნიკოლოზისის მაგალითი იყო 11.8 პატე და 15 პირდაპირ ურტყავს ახარებას ხო ესეთი რა აი ერთხელ მომდელმა მითხრა მე ვიცი რომ თქვენს მეური ღდელი გამოხატავს პირად საუბრებში თქვენთან ახშფოტებას აი მაგ შეიძლება ამ ოპტიმიზში ოპტიმიზში შემოვიდე მე მეც გამიერთმა მომითხრა რომ საერთოდ ახარება გააგრესო ამათმა გამიგეთ მარტო ჭონდითში არ თუხთუხებს ეს უდლების გულებში ეს კარგად უნდა იchodეს ამ ნაგზირალასა პატრიარქთან. არა მე გეტყვით რომ საპატრიარქო ოფრო მეტი იchitz ვიდრე შესაძლო ვიღეს წარმოუდგენია და ყველაზე მეტი ისეში ნია სწორედ ეგაა რომ სხვა ეპარქიებში არიფეთქოს აი შეიძლება დებიან რა სწრაი საპატრიარქო არჩეულები რო იყო აი მანამდე უნდა მოიმზადო სა რომ მერე შეიძლება ვიკაცებმა დაჭავონ ერთმანეთი სამწუხაროდ ეს ახლა აი ჩემი სიტყვა შეიძლება მოგეჩვენოთ ძალიან გადამეტებულად მაგრამ დადგება ის რო შეიძლება ვერ მოვესწრო მაგრამ ხვები მოესწრო და ამ ჩემს სიტყვას მაინც გაიხსენები რა მოხდება патриархиსა არქეონების დროს მეფე მითხოსაცაცოს ახლა ვინც არის მაგრამ რა იქნება მეレ და მანამდე კიდე ერთვიცხოდი რომ ახლა სასულიერო პირთა შორის უკვე აზრი მუსირებს რომ ნელ-ნელა სურთ მათ საუბრები დაიწყოს эс იქნება сапатріарქотствуის ძალიან დიდი დარტყმა რომელსაც არ ელოდება მაგრამ აი ახლავე უდნები რომ ძალიან ძიმე იქნება ის ხედრი ადრე ჯაღვეჯის გაგზავნა ჭონდილის აპარქიაში საკმარისი არ არის თეოლოგიკები ძალიან ბევრ აპარქიაში თაოდ ჩასვა იმიტომ რომ ეს კანონები უკვე აღარ არის ხო ანუ გააქრეს თქვენ როგორស្გვით ისე საპატრიარქო მсахარება და კანონების გააქრო მოიდგო ყველაფერი ეკლესია ა სპირიდონის ისევ სკოლაში რატო არ შედიან? რატო ვერ შედიან სახელხო დამცველს? აბა სპირიდონთან ერთად არულშებს ხელისუფლებაც. ეს უნდა ითქვას, სასამართლო ბუღი რომ სახელხო დამცველს რომ შენ დამიმტკიცეო, რომ იქ რაღაცა ბავშვებს იმუშებიან. ჩაგრავენო და ჩვენ ვნახეთ, რომ დირექტორად ამ ბავშვთა სახლსა დღეს გამოვიდა პოფილი ეს დეკანოზი ფილიპე აბაშიძე მეუფე სპირიდონ აბულაძე დანიშნა. ეხლა უთხრათ ხელს რომ სპირიდონ აბულაძე კოჩაბულაძე და ფილიპი აბაშიძე, გელა აბაშიძე ერთად ისხდნენ ციხეში. იქ გაიცნეს ერთმანეთს. ეს ორი კრიმინალი გამოვიდა, ერთი მეუფეა, დახტება, მეორე ბედელია, 20 წელიწადია ბოდავს ბავშვებს, ცნობილი ანტივაქსერი არი ეს. ფილიპე აბაშიძე რომელიც ამოსო მე თავადი აბაშიძე ვარ და ვაქცინა შე თავადურ დნმს გამიფუჭებსო და ამაზე ხალხს მოწონს და ეფაყონება რატო? იმიტომ რომ ოკმედი მძილი არის და დღეს გამოვიდა და რაღაც სისულელეებს ლაპარაკობს და თომე კოპილა დირექტორი. აი სადაც არის ასე თავსერ მიიдрикал ვერსა ჩვენ ეკლესიაში, არამზადა არამზადაზია და მამაზაღლი მამაზაღლზია. ასე რომ ახალგაზრდა სამმდელობა, აი თქვენი თაობის სამმდელობა უნდა თქოს რომ დაკარგონ ეს პრივილეგიები და იპოვონ ქრისტე. სხვა გამოსავალი არ არის. ამ ჯიპებში და შემოსავლებში ორიენტირებული არ უნდა იყოს სასულიერო პირი. პირიქით უნდა შეოდეს სულ. უნდა ხო არის ღმერთი მართლა. თუ არ არის, ვეღარ გავიგებ მე. ესენი რასაკეთებელ საერთოდ გამიგეთ რა შეიძლება. ხო და ეს აუცილებლად უნდა იფეთქოს ამას. სამმართველობა შეიძლება თქვენი შენი მოვალეობა, რაღაც შენი, მაგრამ ჩემი ფარ მოვალეობა არის, ხო ეს? ყველა სიმოვალეობა ერთად. ბრევისაც ხო, აი, აი ეს ხალხი მი თვითონ მეტეს ვინც ესე იგი თანამდებობით ეპატხალიმება, ხან სტეფანე, ხან მიაკობს, ხან მიკლოს და ესე იგი რა განათლებული ხარ და რა ისახარ და რა ისახარ და აი ამ ბრმა ათხალიმობაში დაკარგეს ქრისტე, ეკლესია დაკარგეს და რა დღეში ვარ საერთოდ? ანუ რეალობა რა არის? აი როგორც საუბrito კავშირი იყო ბრეჟნევის პერიოდში რა, იყო რაღაცა ფასადური ისა და როგორც ეხლა არის რუსეთი, როვით მოსკოვის დედარია და მოსკოვის გარეთ გახოდა ხალხი ლამის ერთმანეთს ჭამოს ისცი არის გაუბედურებული. ისე არის ჩვენი ეკლესი. მე ვიტყოდი რომ გიორგი თარგმანაძე გენიალურად შეაფასა, მე ვიტყოდი არამხოლოდ მეუფე ნიკოლოზი, არამედ თლიანად ეპისკოპატი, ნიკოლოზის სახით და დარწმუნებული ვარ, რომდესაც ამ ეპისკოპოსებს კრიტიკულად დაუსხავს მრევლი თო, ნებისმიერი ადამიანი კითხავს, ამით უფრო მეტად წარმოჩინდება ის მდგომარეობა, რაც წლების განმავლობაში სიცრუის საფის თავაზობდნენ ღვთის სიყვარულს. ანუ ესე უნდებოდნენ, რომ ეს არ ღვთის სიყვარული, ჩვენ რასაც გიხადათ ეს ბოლომდე რომ დათხრობდნენ, თურა ჩვენ გვამართლებთ სამწუხაროდ უნდა ითქვას ესეც. წვენ ჯამართლებდი თავის ძрозზე და მეც მიმიცხვის მიმიცხვის წვრილ წმნელი და რა თქმა უნდა ბოდის ვიხდი იმს გამო რომ აი ამ ბოროტებაში რაც დღეს ეკლესიის შიგნით პრიალებს არა ქრისტეს ეკლესიაში არამედ ამათ მიერ შექმნილ გარემოში მეც მიმიცხვის გარკულე ბრალეულობა და ყველა მის ხვთი ამის გამო და მეორეს مخრივ იგივე არ ვურჩებდი სხვაფსაც ვინც მეორეს იგივე შეცდომა იქნება მათვისაც და აუცილებლად მე მეუწევთ ჩემნაირად სინანული სანამ დროა ჯობია ეს ყველაფერი ბოლომდე გამოაშკარავდეს სადა სიკეთე სად არის ბოროტე და ამ ქვეყანასაც ეშველოს თორე რეალობა ისაა ვასაც დაგვასوانთავზე და ერთი რაღაც მინდა თქვა რომ ეს ვინცხმას არიებს აი ეს ციტატახ შეიძლება იყოს მარკუს ავრელიუსის ესანიშნავი ფრაზა ადამიანს თუ გაუконтроლებო ენას გაუ კონტროლდება გონებაც და ჩვენ აი გონების გაკონტროლების ფაზაში ვართ, სადაც აი ყოველს მოაძრო ტყინის საპატრიარქოს ამ შაუმა მამხანამ. აი ეს წარმოგვიდგინეს ეკლესიას და მეორე, აი ესეც უნდა შეაფასოთ ბრელს დაშინებითი სიტყვები უთოთ თქვენ თუ ჩვენ გავგძით, Khmerti აუცილებლად დაგძით. ანუ ღვერთის სახelit ვაჭრობენ. Khmerti კომბალია რომ ურტყამენ თავში დაში полос მე მინდა თქვა ესეთი რაღაცა რომ აი ამ ახალგაზრდა სამედელოების და თქო სემინარი სტუდენტების გასაგებად რომ აი აქ თქვენ კი უნდა დაეხმაროთ დროს თავისი კორპორაციული და ფინანსური ინტერესები და ძალაუფლების ინტერესები დაიცოს ამ საპატრიარქოს კლანმა. არამედ ეკლესიის საფრთ უპილესწოლის უნდა მიაქციოთ ხალხის პრობლემებს. აი ჩვენ რაც ხედავთ რომ ჭიათურაში ხალხი პირს იკერავს. გამიგეთ ისე არიან ხალხი მຊერია საერთოდ შიმშილისაგან და გაჭირვებისაგან დათრგუნული ფსიქოლოგიურად პლუს ეს პანდემია დაემატა რომელსაც გამოიરો ხალხს რო ხოცავს ვირუსი იმისგან და მოიტანა უმუშევრობა შიმშილი ფსიქოლოგიური პრობლემები ეკლესია საერთოდ არაფერს არაკეთებს პირიქით აშინებს აკეთებს ხალხს რომ ვაქცინა არ მიიღო ვაქცინა არ მიიღოთ აიხლა ოდესაც არის გაფიცვები ხალხი ითხოვს თავისას მუშები მე მაღაროელები გლეხები გაიფიცებინა გლეხებს კიდე ჩაგრავენ ესენი, სასულიერო პირები ჩაგრავენ, ართმევენ მიწებს, ხაროებს ბავშვებს, ზღუდავენ, ამხელა სოციალური პრობლემები აქვს და ეკლესია რაღაცა ქიმერებს დაძდევს, გამიგეთ რომ იქ რაღაც მიწებს გვართმევენ, გვიყიდიან აზერბაიჯანელები მოდიან და რაღაცა სატანა მოდის და დაკチპავს და ასე შემდეგ აბსოლუტურად გამოგონილ პრობლემებით აგიჟებს ხალხს იმის მალვით რომ ბერძე დაუდგეს, უბრალო ხალხს ბერძე დაუდგეს მშრომელებს да, как бы даехмарос мат тавианти в брзолаши да проблемы с катом. Кем гемсахоребат, ме 15, ме 16 сауკუნეში იყო ძალიან საინტერესო ფაქტი. ნილოსორელი და მე ესა იოსეფიანელა, იოსეფ ბალოძკი, ხო. ხო, გახსოვთ, ხო? ეს საინტერესო ფაქტია. ერთმანეთთან მოუწია თმატ კამათ იმის გამო, რომ ნილოსორელს უნდოდა, რომ გაჭიროებული ხალხი და მონადები ასკეტურად უნდა ცხოვრობდნენ და ხალხისთვის უნდა იყოს. და ამას უნდოდა, რომ აუცილებლად თავადი უნდა გახდეს ეპისკოპოსი და მართლაც გაიმარჯვა მან და ეპისკოპოსებმა მიქცები და ისაკუთრეს. გახდნენ თავადები ეპისკოპოსები და ზეთ დაასვენა მონასტრს ამ საშუალო ტიპ დაბალფენას, ხო და ფეოდალები გახდნენ ეპისკოპოსები. დღეს დახრობით ესជា ეპისკოპოსები, აბა რომლებიც ეკითხებიან მოდელს, რომელიც თulis tsmaqatsat მეგობრად, ყველა მოდელს და რელს გაარებ რელს, გლექს, რომელიც საფელშია და ბოტებით და ის უხეშად ცუდი კი არაა. იმართ აბა როველი უღებს კარებს მაგრამ აბა წარმოვიდინოთ ეს დიპლომატიური პასპორტები ერთნაირად ეს სმაჭამა მინისტრებს და დელთაურებს ერთნაირი აქვს ყველაფერი და ჩვენ ვატყობენთ თქვენზე ვძროnablaთო აი ეს არის საინტერესო სახელი საინტერესო სახელი ქია მაგ ბძოლას რაც თქვენ გაიხსენეთ ნილ სორელისა და იოსებოლოძის შორის აი რუსულო სიჟაძელი და ნი სიჟაძელი ქართულო თქვა მომხვეჭელები და არა მომხვეჭელები ესენი იბრძოდენ და მომხეჭველიმა ასე თქვა, გაიხმაჯოს და ამ феодалиზმები კიდე მე მკითხეს კიდევაც პირდაპირ ეთერში მეო პე ანტონიეევნება ჟურნალისტო, "ჩემე პარკიაში შემოსული არ და ანუ მთელი ვანინსა და ბანგათის რაიონის феодалиარი და ჟურნალის უგზავნა ის გადაადგილებას ტერიტორიაზე, როგორც წინათ феодали უგზავოდა ვინმე გრაფიან ისარაკიერ герцоგები. წარმოიდგინეთ რა მენტალიტეტით მივიდა ეს დაუშვა ხელისუფლებამ პოლიტიკურმა კლასმა თავისი ასე თქვა, არქევნებში გამარჯვების და რაცა კourtkhrebis და sakalizatsiis და tsqalobi და sazobadobmas da brelmat's es daushva. Aseti dabechavebuli mrevli ar unda ipos, ra chem iazdi da ese tanandebobebis gamo ar unda sts' pativi khal. Da bolosro vtvat da shevapaso damits'ro daausul da khshirat gavak'etot mgavsi chartobi ro უფრო დეტალებიც არ გაგგექს ეს, იმიტომ რომ ძალიან ბევრ ბოროტებას ჩადის აპატრიარქო და აბრალებს ღმერთს. და ადამიანებს არ უნდა ეგონოთ, რომ ღმერთი არის რეალურად ამ ყველაფრის მოქმედი. არ არსებობს ესეთი ღმერთი, რომელიც ამ ბოროტებას მიიწესს და გააправებს უხეშად რო თქვაც. ეს არის ამ ადამიანების მდgomარეობა ჩვეული, რომლებიც მიეჩვივნენ ღმერთის სახელი კეიფს, დროSTAREBAS, გულაობას, კარწხოვებას. და მოხერხული am ყველაფერს. Ну, ჩემი мамаოა, ჩემი მეუღლეა და რა უჩეს? არა. ესე არ არის ყველას. ერთად უნდა უხდდეს. იქნებ მაგათ ერთერთი ეგეთი აკაცი. ნუ, მაგრამ სხვაგვარად. არ გავორისხავ არაფერს. შეიძლება, მაგრამ ჩვენ არ გვინდა ეგეთი ღმერთი ეკლესიაში ჩვენ არ ყავს ყოველ შემთხვევაში. ჩვენ айეს ნუ ბოლოს რა თქვათ, რომ შეაფასოთ მთლიანობა შე ეს ჯაჭვი. ზალადობა სანამდე მიგყვანს, თუ ამას მასპედიის ფრიდანაც და სასულიერო პირების ფრიდანაც ადეკვატური და სწორი პოზიციონირება არ მოყვა. ნუ მე ვიტყოდი რომ პიროსქოსა მე ვარ ძალიან სულელი ადამიანი, იმიტომ რომ თავი სიზმარში მგვნი, აი ვერ წარმომიდგენია რომ ეს მართლა ხდება, რომ ეხლა ამას თუ აი რა საპატრიარქოსგან მე რო რამე გამიქვირდება, მაგრამ მაინც მიკვირს რა რომ პირდაპირ ეთერში თითქმის ყოველ დღეულად ხედავ ზალადობა სასულიერო პირებისგან, ეპისკოპოსებისგან და ამას ამartlebin კიდევაც ეგრევე ამართლებენ ხო? და ეს ფაქტი რა გახდა დოგმა, რომ თუ გამოიყვან მამაოს, უნდა ის მოგართოს კილებში და უნდა მიხვიდე და ისე აი რა სიტყვები არ მყოფნის ახლა ყველა პირდაპირ ეთერში რომ ბავშვების ჭამა დაიწყონ ეგეც არ გამიქირდებოდა და მრევლი იყვის ო შეგარგოს мамаო შეგარგოს აბა მიდი ტყემალი მიაყოლე. თუ რა მე უკვე აღარ არის სიტყვალი რა. სხვათა შორის ბოლოს ერთაც ვიტყვირა სტეფანე ინდონეზია მაყვედრიანო რომ ატრიას ვარო მიჯაჭული და გაიხსენა რომ იქაც ვერ მოიწვინა ეს ნუ მესი დავარქვინდი მესჩანობა საუნდონ თავრო მესჩანობა. ამას ანუ სხვაზე დავარქვა, აი წაჭხურაზე რო აბა ფული რო შეწირესო, კი არ მოუცია და ჩემთვის რა მეო. კი არ მოვითხო, ანუ იქაც კი ვერ მოითვინა რო რაღაცა ფულზე პარჩა ციკლული ხო. აი ესეთი დონის თავროები ყავს სამწუხაროდ და და სახთის მეტ ყოველ შრომებსი და დიალოგებსიაც აუბარი, ან რა გაჭიროებაზე და გაჭიროებული დახმარებაზეა საუბარი. მე იმეთ თვითობებ მაინც, იმიტომ რომ მერტი რაც сахарების ეულად იმედიანს ყვავს, ყოველ შემთხვევაში ამ ადამიანებისგან ნაკლები მაქვს, საიმედო, მაგრამ сахарების ეულად მაქვს, იმიტომ რომ მე ჩემ თავს შევაგულიანებ და თქვენც ამისკენ მოგიწოდებთ, რომ ერთად გაunkლავდეთ ამ ბорოტებას. დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ძმებო, იმედია კიდევ შევხვდებით.